საღამომშვიდობისა. თქვენ უყურებთ TV პირველს, მე კაჩხეიძე ვარ და კვლავ პირველი სტუდიიდან მოგესალმებით. დღევანდელი ჩემი გმირის ცხოვრება კონკიას ისტორიას მაგონებს. გოგონასი, რომელიც გარემოებამ დაჩაგრა და მისი ცხოვრების სევდიანი ისტორია ერთჩვენიერ დღეს უეცრად შეიცვალა. შეიცვალა და გახდა წარმატებული, დატვირთული საქმით, შეხვედრებით, პომპეზური, ფერადი და ბრწყვილად ცხოვრებით. მე მიყვარს და მახარებს წარმატებული ადამიანები, მით უმეტეს, როცა ამ წარმატების უკან დიდი შრომა დევს, მძიმე და ეკლიანი გზა. თამო ვაშალომიძეა დღეს ჩემი სტუმარი, კოსმეტიკური ხაზის თამო სკინის დამფუძნებელი. მოდი თამო. ძალიან დიდი მადლობა. გილოცავ. დიდი მადლობა. ახალ სტუდიაში ეს საჩუქარი შენ. წარმატებებს გისურვებ პირველ რიგში. ძალიან ხარია შენი სტუმარი რა ვარ ძალიან. როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ? მადლობა, დიდი მადლობა, რომ მოხვედი და დაგვაფასე და მადლობა თქვენ რომ დამპატიჟეთ. შენს წარმატებას ძალიან ვაფასებ და აღფრთოვანებული ვარ აი შენი განვლილი ხაზით და დეტალურად ვისაუბრებ ამ. ჯერ ახლა ვიწყებ. კარგი. სანამ საუბარს დავიწყებ, მინდა მთის წყალი შემოგთავაზო, ეს არის კარგი. მე წყლის გარდა არ ვსავსო. მინერალური წყალი მთის 0%-იანი ბრომადით. ვინ თუ არა შენ უნდა იცოდე ამის მნიშვნელობა, ხო? თქმა უნდა. მნიშვნელოვანია ჩვენი ჯანმრთელობისთვის, სრულფასოვანი ცხოვრებისთვის, წარმატებისთვის და საერთოდ ყველაფერთვის. თამო. დიახ. შექმენი შენი თავის საუკეთესო ვერსია. ეს არის შენი კოსმეტიკური ხაზის სლოგანი. კი. მაგრამ მე უფრო მეც მეუბნება, ვიდრე ქალის გარეგნობაზე ზრუნვა. ეს შენი ცხოვრების დევიზი ხომ არ იყო, როცა იწყებდი? აი ამ წარმატებისკენ სვლას როცა იწყებდი. იცი რა არის, მე ვფიქრობ, რომ თამოსკინთან ერთად დავიბადე, ანუ ახალი თამო დაიბადა თამოსკინთან ერთად და იმდენად შეცვალა ჩემი ცხოვრება მთლიანად. ეს არის ის ემოცია, რაც მე მაქვს შინაგანად, რაც მინდა რომ ყველა ქალბატონს თუ მამაკაცს, იმიტომ რომ მარტო ქალის ხაზი არ არის, მამაკაცებიც იყენებენ skin care-ს, თამოსკინის, ნამდვილად სხვანაირი ხდება. და მიხარია ეს, რომ მომხმარებლებისგან მისმის ეს ემოციები. მე ძალიან არ მიყვარს ხოლმე, როდესაც ასე რაღაცნაირად ჩემ პროდუქციაზე ვსაუბრობ, უფრო მირჩევნია რომ სწორი მიმართულება ვასწავლო მომხმარებლებს პროდუქტის გამოყენების, ვიდრე ვაქო და ვადიდო. რაღაცნაირად მირჩევნია მომხმარებლებმა გამიზიარონ შედეგები, ვიდეოები, მესიჯები, ეს უფრო ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. აუცილებლად მოგახსენე. მადლობა ძალიან დიდი. თამო, იცი რა მინდა გავიხსენო? წლების წინ, ეს ალბათ იყო 1-5 წლის წინ, შენ იყავი ჩემთან გადაცემაში. მაშინ აი პირველ ნაბიჯებს გამდი, ესე ვთქვათ. ძალიან ბევრი რამე შეიცვალა ამ 5 წელიწადში შენს ცხოვრებაში. აი მას როგორ მიაღწიე? იცი რა არის, ვფიქრობ რომ წლებთან ერთად ადამიანები ვიცვლებით, ხასიათი გვეცვლება და მიზნები გვეცვლება. ანუ მე ჩემი თავი ვიპოვე ამ განხრით skin care-ის და ჩემი პროდუქციის განვითარებაში ვარ აი მაქსიმალურად ჩაძირული. ასევე მე არ შემიძლია მადლობა აკას რო არ გადაუხადო. ჩემს მეუღლეს. იმიტომ რომ ის იყო ის ადამიანი, ვინც პირველ ქარხანას დამაკავშირა. პირველი ნაბიჯები გადავდგი ამ განხრით, როცა არ ვიცი, მე არც ვიცოდი თუ შეიძლებოდა, რომ თუ საქართველოში ქარხანა არა გაქვს, უცხოეთში სადმე აწარმოო შენი ბრენდის პროდუქცია, ხო, საიდან მიცოდინებოდა. აი ეს პატარ-პატარა დეტალები მე უკვე მე გამიჯდა ამბიცია, რომ მოდი თამო შენს სადე მე საფრანგეთში მე თვითონ ვახე ქარხანა და რაღაცნაირად მომეცა იმის ძალა რომ ნუ ყოველთვის მტკიცებაში ვარ თელი ცხოვრება ხან იმეს უმტკიცებ ხან ჩემ თავს უმტკიცებ დღესაც ასე ვარ აი ამ ეტაპზეც უკვე რაღაცნაირად თეატრალურში შევედი უკვე აი ამ განხრითაც მინდა რომ ჩემი თავი ვიპოვო, იმიტომ რომ რაღაცები მაქვს წინ დაგეგმილი და მინდა რომ როდესაც წავდგები იქ და კასტინგზე ვიქნები, რომ თავდაჯერებულობა მქონდეს ისეთი, რომ რაღაც არ შემეშალოს ის ემოციური, შენ მაინც ხო იცი როგორია შენ აი შენი სლოგანის მიხედვით რომ დავისვა შეკითხვა. შენი თავის საუკეთესო ვერსია შექმენი? ქმნი, შუაში ვარ. კი. ეხლაც იმ ეტაპს გავდივარ, რომ ახალი თამო იბადება და ძალიან ბევრი ბრძოლა მაქვს კიდევ წინ. ძალიან ბევრი და ვემზადები სულიერად ამისთვის. რაღაცნაირად ჩემი ცხოვრება ისე არასოდეს არ არის, რომ
მშვიდად ვიყო, მარტივად, გაფრენაც რო არის სადმე, უნდა დავაგვიანო, ან რაღაც მოხდეს ისე, რომ რაღაც პრობლემა შემექონს. აი, ასე სწორედ რომ მივდივარ, რაღაცაირად მთაზე უნდა ავიდე და ჩამოვიდე. ასე რომ მივეჩვიე წინააღმდეგობების გადალახვას, ხო? მიტოვებას, მივეჩვიე ადამიანების არა მიტოვებას, ქმრის განხეთქილებით, ახლა ადამიანების ზოგადად ადამიანების ბულინგს, ყველაფერს ევეჩვევით ადამიანები და ვცხოვრობთ აი ამ ტკივილით, მაგრამ ვაგრძელებთ ცხოვრებას. მოდი ცოტა შორიდან დავიწყოთ და შენს ბავშვობაზე მომიყევი. შენი ისტორია მაინტერესებს. როგორი ბავშვი იყავი, როგორი ბავშვობა გქონდა? მეოცნებე. ძალიან მეოცნებე ვიყავი და ეხლა სხვათა შორის მეოცნები აღარ ვარ. უფრო რეალისტიკა ვხდი, უფრო მიზნები მაქვს, რაც ვიცი რომ შემიძლია რომ გავაკეთო და ისეთ რაღაცებს ახორციელებ. ხო, კი, მქონდა მე ბავშვობაში ძალიან ბევრი ოცნება. ხან ექიმი მინდოდა გამოსულიყავი, ხან ფოტომოდელი, ხან ჟურნალისტი. მინდოდა რომ ცნობილი ყოფილიყავი. ძალიან მინდოდა. იმ წლებში როცა მე 91 წლიანი ვარ, ომი იყო ახალი დასრულებული და ძალიან ცოტა ტელევიზია იყო ჩვენ გარშემო და რომ ხედავდი ხოლმე წამყვანებს, მოდელებს, მომღერლებს, სულ მინდოდა რომ ეს ყოფილიყავი იქ, სადღაც და მე დრო რო გავიდა სკოლა, მარტო ცხოვრება, ნუ ეს ოცნებები გაქრა. დრო აღარ გამოცნებების რო იოცნებო და უფრო იმაზე ფიქრობ, რომ გადარჩე იცხოვრო და უბრალოდ ანუ აღარ გწამს იმის და მე გამოჩნდა შემთხვევით მირჩიეს რაღაც კონკურსზე. შემთხვევით მირჩია მეგობარმა და აი ეს ერთ-ერთი კონკურსი იყო, რომელმაც ჩემი ცხოვრება რადიკალურად გადაატრიალა და ვიგრძენი ის, რომ შეიძლება მაშინ პუტკუნა ვიყავი, 70 კილოგრამი ვიყავი და ვიყავი მის ბეკინის კონკურსზე, თქვენ წარმოიდგინეთ და мотиваცია მომცა, რომ შეიძლება ასეთმა პუტკუნა გოგომ გახდეს ცნობადი. მაგრამ ერთადერთი ამ გადმოსახედიდან იმას ვნანობ ანუ შესრულს ვერ შევცვლი ვერაფერს, რომ არასწორი სტრატეგიები გავაკეთე ცნობადობის მხრივ. იმ მომენტში, როდესაც მარტო ცხოვრობ, მუშაობ, რომ სახლის კირა გადაიხადო და უცებ ცნობადი ხდები, უცებ ხდები რა. იმაზე აღარ ფიქრობ შენ, რომ რა ნაბიჯით ხდები, რა ნაბიჯი უნდა გააკეთო და რაღაცნაირად არასწორი მიმართულებით მომიწია წასვლა. და არის რაღაც გადაცემები, რომელსაც მე უყურებ და ჩემი თავის მცხვენია, რომ ანუ ეს რაღაც არ უნდა მეთქვა, აი ერთ-ერთი არის, რომ სალმოს კითხულობდი გადაცემაში და აი ეს გადაცემა მეზიზღება პირდაპირ მნიშვნელობით, იმიტომ რომ იმ მომენტში რატო ანუ რისთვის ხო? ანუ ეხლანდელი გადმოსახედიდან არავითარ შემთხვევაში. და აი ამას ქვია, რომ გავიზარდე და რაღაცები სხვანაირად დაინახე და შეაფასე, გამოცდილებამ გასწავლა, ხო? და ჩემი თავის საზოგადოებას დავანახე, როგორიც ვიყავი. ანუ ის თამაში არ მიწევს, რომ ანუ როგორიც ვარ და რა ყოველდღიურ ცხოვრებას ვანახებ, ბავშვებთან ვარ, საქმეში ვარ, იმას ვაკეთებ, ამას ვაკეთებ, რეალობას ვანახებ საზოგადოებას და ალბათ ის რო არ ყოფილიყო, ასე ვერ ვიფიქრებდი. ხო, რა თქმა უნდა, ეს უნდა გაგევლო. უნდა გამოვიდე. ყველაზე ტრაუმულად რა გახსოვს ბავშვობიდან? იცი რა არის, ყველაზე რთული ალბათ იყო ის, რომ სოფლიდან გადმოვცხოვდი თბილისში, რომელსაც ჰქონდა კილო. იმას კი ვიცი, რომ კილო ცუდია. არა, უბრალოდ წარმოიდგინეთ, რომ ცხოვრობ რაიონში, იქ გერმანულს სწავლობდით, თბილისში ინგლისურ ენოვანი გავხდი უცებ. კილოთი და რაღაცნაირად ბულინგი დაიწყო და ჩავიკეტი ამ ყველაფერში. მეგობარი ამყავდა, ხო ხდა მეოთხე კლასში რომ გადმოდიხარ და არავის არ იცნობს, ცოტა ეს იყო რთული პერიოდი, მე პრობლემები იყო ოჯახში და ასე შემდეგ. ამ პრობლემებზე არ მინდა ძალიან ჩავყმავდე, მაგრამ საკმაოდ რთულით ალბათ მშობლებთან? კი, მშობლებთან. მაგრამ ეს თემა მე დავასრულე. ყველას ყველაფერი ვაპატიე, ნორმალური ურთიერთობა მაქვს ორივესთან, მამას ჩემთანაც და დედასთანაც. ისეთი დისტანციური და მადლობას უხდი ალბათ იმ წლებისთვისაც მათ, რომ ესეთი ამდენი ტრამა რო არ გამევლო. ერთადერთი ნერვებზე იმოქმედა, რა თქმა უნდა და ყველაფერი ეს განცდა დღემდე გაქვს შემორჩენილი. იცი რა არის, მე ვფიქრობ, რომ ბავშვობის წლები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც დიდი გავიზრდებით. ყოველთვის იქნება ჩემში.
ყოველთვის იქნება მაგალითად, აი რატომ აქვს ხოლმე სულ რაღაც კომპლექსი ლოყების მქონდა სულ. იმიტომ რომ სკოლაში მაბულინგებდნენ, ხო? ყოველთვის შინაგანად ილექება ეს ჩვენს რჩება, რაც უნდა ბევრი წელი გავიდეს, ეს რაღაცნაირად შეიძლება ჩვენი ბიძახით რომ არ არასისულელია, მაგრამ შინაგანად ეს ტრამები გვაქვს. ამიტომ ვარ მე რაღაცნაირად გიჟიდე და აი განხრით რომ მინდა რომ ჩემი შვილებს გქონდეთ კი სწავლა ჩაცმა, მაგრამ სიმშვიდე. რაც შენ არ ქონდა. ხო, სიმშვიდე არის ის, რაც მინდა რომ ჩემს შვილებს ვაჩუქო, რომ ისეთი კარგად და ბედნიერად გაიზარდონ. ეს არის ჩემი ცხოვრების მისია, ასე რომ ვთქვათ და ამისთვის ვცხოვრობ, ერთ-ერთი არის ამისთვის, რომ შვილები და ჩემი კომპანია. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემს ცხოვრებაში. ორი რამ. და იმედი მაქვს, რომ ვიქნები ისეთი დედა მათთვის, რომ სიმშვიდე და სიყვარული ვაჩუქო. დედის როლი რამდენად მნიშვნელოვანი ადამიანისთვის? ძალიან. მე მინდა რომ ვიყო ჩემი შვილებისთვის რაღაც კედელი, რომელიც შიშს არ მოიცავს. და ეს კედელი იქნება რაღაც ნდობაზე, მეგობრობაზე, ურთიერთობაზე და არა თითის დაქნევით. მე ყოველთვის ვცდილობ ხოლმე ბაღში რო არ მიდის ჩემი პატარა ბიჭი, ვესაუბრები და სულ არ მინდა ხოლმე რომ ტონს აუწიო ცოტათი მაინც, იმიტომ რომ მინდა რომ საუბრით გავაგებინო რაღაცნაირად. ეს არის და რა აგრძალვით ან დაძალებით. ეს არის ძალიან ცუდი, კი, თავისუფლება უნდა მისცე ბავშვს და თავის არჩევანი უნდა ქონდეს, მაგრამ რაღაც არის რა თქმა უნდა თავის წესები, რომ უნდა დაიცვას ბავშვმა სკოლაში სიარული იქნება თუ ბაღში სიარული და სულ ვცდილობ ხოლმე რომ არ ვიყო მე ესეთი დედა რომ ყვირილით და პირიქით ხო. რაღაცნაირად ხაზი დავიცვა. რაც დედა გახდი, უფრო აპატიე დედა შენს. რაც დედა გავხდი, უფრო ვერ გაუგე. და ვერც გაუგებ, ჩემთვის ყოველთვის ჩემი შვილები იქნებიან პირველ რიგში და მერე სხვა. ჩემს ცხოვრებაში შვილებზე წინ არასდროს არავის დავაყენებ. ჩემს შვილებს არავის გამო, არც სამსახურის გამო არ მივატოვებ და არ ვიცხოვრებ სხვაგან და არც ბებოსთან არ დავტოვებ ჩემს შვილებს და მირჩევნია რომ არ ვიცი ცხოვრება როგორი იქნება, შეიძლება, რა ვიცი, ვი გავღატაკდე და ხვალ ვიყო რაღაც ისე გვიჭირდეს, მაგრამ ჩემი შვილები ჩემს გვერდით იქნებიან ყოველთვის. მე ამას ვერ გაუგებ. მე არ დავტოვებდი ჩემს შვილს არასოდეს ახალგაჩენილს ბებოსთან. იმიტომ კი არა რომ ცუდად გაზრდიან, არა, იმიტომ რომ ჩემი შვილი ჩემთან უნდა იყოს. ის პირველი ღიმილი, პირველი ფეხის ადგმა, პირველი სიცილი, პირველი ჭამა, გასეირნება. აი ეს ყველა დეტალი არის ის, რასაც სიყვარული მოაქვს ეტაპობრივად. ბავშვი და ის ჯაჭვი, ის ემოცია, ხო? როცა ბავშვი იცნობს 7 წლის რო არის, კი შვილია, მაგრამ ის ჯაჭვი არ არის მთელი. ემოციური ბრმა არ არსებობს. ვერაპატია ფაქტიურად. არა, იცი რა არის? გულის სიღრმეში ეს ყოველთვის მექნება. ეს დანაკარგი არაფერი არასოდეს მე ჩემთვის დედა უფრო ბებო იყო. ვიდრე დედა ჩემი, მაგრამ მადლობა მას რომ გამაჩინა. მისი დავალებული ვიქნები ყოველთვის, მასზე ვიზრუნებ ყოველთვის, სადამდეც მე ვარ ცოცხალი. და ჩემს მე ჩემი შვილები თუ ის იქნებიან, ის ცოცხალი იქნება, რა თქმა უნდა, ეს ჩემი ვალდებულებაა ღმერთის წინაშე და ამას ავასრულებ ყოველთვის. რაც შეეხება ჩემს შინაგან ტრავმას, ეს ჩემში იქნება და არ ამგონია ოდეს მე არც ფსიქოლოგმა შემიცვალოს და არც რამე. ხო, რა თქმა უნდა. ჩემი შემდეგი შეკითხვა იყო შენს ცხოვრებაში ვინ იყო მთავარი ადამიანი? ვის ეყრდნობოდი? მაგრამ ახლა ხვდები რომ ეს იყო ჩემ თავს ბებო. ბებო და ხო, ნუ ბებო და ჩემი თავი. ბავშვობას გულისხმობ, ხო? კი. და ბებო და კი, ანუ ყველა ბედნიერი წუთი რამე თუ არსებობს ჩემს ცხოვრებაში, ჩემს ბავშვობასთან არის 9 წლამდე და დაკავშირებული ყველა ის ნიუანსი და სიყვარული, რაც მე მათ მაჩუქეს, ადამიანობა, ცდილობა, უბრალოდ უფროს რო უნდა დამეთმო ადგილი მარშრუტკაში. ანუ ყველა ის როგორ ახსნა რაც მაქვს მე და რაც როგორც გავიზარდე, ყველა აფერი არის მათი გაკეთებული. და მე მადლობას ვუხდი მათ. და ხა არ ამატირო, იმიტომ რომ დავიფიცე აღარც აღარ ვიტირებს ახალხოთ თქო და მათზე რომ საუბრობ არ შემიძლია რაღაცნაირად გული არ ამიჩუყდეს, ძალიან მიყვარენ, მინატრებიან და მადლობელი ვარ მათი. რისი მოგვარება გინდოდა პირველ რიგში? აი მთავარი პრობლემა რა იყო? ვერ ვიტყვი რომ ერთი პრობლემა მქონდეს. როცა მე სახლში ვიყავი, ცხოვრობდი, მინდოდა რომ ყოფილიყავი სრულწლოვანი, რომ წასულიყავი სახლიდან. ეს იყო ჩემი ერთ-ერთი ოცნება, რომ ის ნაბიჯი გადამედგა, რომ მარტო ყოფილიყავი. შიშარა არასოდეს არ ყოფილვარ და 0-დან დაწყების, ანუ ის 15 წლის
16 წლის რომ წავედი სახლიდან და ეს იყო გააზრებული წასვლა და ის არისო რომ გაბრაზებული გოგონა რომ მიდის სახლიდან და უკან დაბრუნდება ერთ კვირაში. ასეთი წასვლა არ ყოფილა ჩემი მხრიდან. ის იყო გააზრებული, ჩამოყალიბებული. მე ვიცოდი რომ და ძალიან რთული ცხოვრება მექნებოდა, მაგრამ ჯობდა მარტო ყოფილიყავი და ჩემ თავთან მემუშავა. წავედი და ასე რა ვთქვა, არც ვნანობ, მიხარია ის დღე რომ იყო. რთული დღები გავიარე, მაგრამ საჭირო იყო. ეხლა ჩემს პროფესიაშიც ხო დამფუძნებელი ვარ ბრენდის და მე ყველა თანამშრომელს სხვანაირად ვუყურებ. ყველა ჩემთვის მნიშვნელოვანი ადამიანები არიან. ჩემთვის მაგალითად არ არის მომხმარებელი სულმართალი. და მე მინდა რომ სხვანაირი მენეჯმენტი გავაკეთო ჩემ კომპანიაში და რაღაცა შევცვალო ოდნავ მაინც კომპანიებში არ ვიცი თუ რაღაცა შევძლებ რომ სხვანაირი მიდგომა გქონდეთ თანამშრომლების მიმართ. დაცულები იყვნენ და ვფიქრობ რომ ყველა უფროსი უნდა იყოს თანამშრომლებისთვის კედელი საყრდენი ძალა რომ ენდობოდნენ ძალა გქონდეთ სამოტივაციო ადამიანი იყოს რომ შიში კი არა რამე რომ მოხდეს ძალა გქონდეთ ასეთი მინდა იყოს ჩემი კომპანია. იმედი გქონდეთ ერთმანეთის რა თქმა უნდა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ერთი გუნდი ოჯახი იყოს. ხო. და დაფასებულები იყვნენ. და როდის გადაწყვიტე რომ წარმატებისთვის უნდა იბრძოლო? რა იყო პირველი ნაბიჯი, როცა დამოუკიდებლად წახვედი და აი უნდა მემუშავა, რა თქმა უნდა. მემუშავა ხო, მაგრამ აი მაშინ რა რითი დაიწყე, აი პირველი ნაბიჯი, ყველაზე ისეთი. სიტყვა და საქმე ვიყიდე, მაშინ ჟურნალი და ვნახე მეორე დღესვე მიმტანად სამსახური. მიმტანად. კი, მიმტანად სამსახური. მე ორგან მუშაობდი. ერთი მცხეთაში, ერთი თბილისში. იმიტომ რომ იქ სახლის ქირა ყველაფერს ნოლიდან იწყებ, ანუ არაფერი არ გაქვს, საბანიც არ გაქვს, ბალიშიც არ გაქვს და ყველაფერს ნოლიდან იწყებ. და ყველაზე რთული ის იყო, რომ ჩემი ნივთები უნდა წამომეყო სახლიდან და რომ მივედი ერთ კვირაში, ჩემი საწოლი არ დამხვდა ჩემ ოთახში, აღებული იყო. ის კი არა რომ დავბრუნდებოდი, მაგრამ გული მეტკინა. აი ეს ფაქტი იყო საწყენი, რაც დავინახე. დედამ გააკეთა? არ მინდა ამაზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხნის ამბავია და ეს ჩემ თავში დავხურე. აღარ ვიხსენებ, აღარ მინდა ეს გავიხსენო, იმიტომ რომ ის იყოს, მაგრამ არის პატარ-პატარა მომენტები ცხოვრებაში, რომლებიც გვასწავლიან და რაღაცნაირად, იცით, არ არსებობს ვინმე გული მატკინოს უკვე ისე, რაც არ გადამიტანია. არ არსებულია. შეიძლება არ ვიცი ისევ გამანადგურონ დავეცე, ვეღარავდგე, ეგონოთ, რომ ვეღარავდგე, მაგრამ ერთ-ერთი ჩემი ძლიერ მხარეს, რითაც შემიძლია ოდნავ მაინც რაღაც ჩემ თავზე გიბლატაო, ცუდად ვიტყვი, ის არის რომ შემიძლია ნოლიდან, არაფრისგან ყველაფერი გავაკეთო. ისევ ადგე და ისევ გააგრძელო გზა. სწორედ აი ამ ტკივილებმა და ამ ტრავმებმა მოგცა ალბათ ის ძალა, რაც გააქვს და გაძლიერებდა ყოველი დაცემა, ესე ვთქვა. კი, ასე ვართ დღემდე, რა თქმა უნდა. მას შემდეგ რაც პირველად გამოჩნდი საჯაროდ, საზოგადოების ყურადღების ცენტრში აღმოჩნდი. კი. მეტი პოზიტივი იყო შენს ცნობადობაში თუ უფრო ნეგატივი მოგიტანა ამან? იცი თავიდან, როდესაც მე გამოუჩნდი, ჩემ თავს ვუთხარი, რომ ისეთი გზის გამოუჩნდი, რომ ვიცოდი, რომ 100-დან ალბათ 99% იქნებოდა ნეგატივი, თავისუფალი, ჩაცმულობით, მოდელი ვიყავი, უფრო კრიტიკა მეტი იყო. ხო, რა თქმა უნდა. ვიცოდი ეს ყველაფერი, მაგრამ იმ მომენტში იმ წლებში არ იყო სოციალური ქსელები. 2013-12 წელს მაშინ იყო მხოლოდ ტელევიზიები. ამიტომ უნდა ყოფილიყავი ტელევიზიებისთვის ძალიან საინტერესო განსხვავებული, რომ დაეპატიჟე, ან რაღაც სკანდალური, რომ რეიტინგი დაგედო და მეც იმ მომენტში ვფიქრობდი, რომ ყოფილიყავი ცნობილი, მაწყობდა, მაგრამ იმას ვერ ხვდებოდი, რომ როგორი სახით უნდა, ანუ იმ მომენტში ვერ ვნახე სწორი მიდგომა ჩემი მხრიდან, რომ სხვანაირად გავეცანი საზოგადოება. ანუ ნეგატიური ცნობადობა ქონდა, ხო? კი, ნეგატიური ცნობადობა ქონდა და მე მოხდა ისე, როდესაც ამას უკვე მივხვდი, როცა მე სოფიას გავაჩინე და უკვე ჩემი ცხოვრება, აი, ბავშვის შემდეგ დაიწყო შეცვლა, უფრო სხვა პრიორიტეტები გამიჩნდა ცხოვრებაში, მივხვდი იმას, რომ უნდა შემეცვალა ყველაფერი, აბსოლუტურად და უნდა გავეცანი საზოგადოებას ისეთი თამო, როგორც ვარ. და ძალიან ეტაპობრივად ეს არ მოხდა რაღაც ერთ წელიწადში. პატარა ნაბიჯებით, ყოველდღიური ცხოვრების დანახვით, უმაკიაჟოთ ვიდეოების გადაღებით, არა გაპრანჭული. აი ისეთი რომ სახლში საჭმელს ვაკეთებ, როგორც ყველა ვართ რა, როგორც ყველა ქალი ვართ, ბუნებრივი და
ვფიქრობ, რომ ალბათ მაინც ვერ მპატიობს საზოგადოება იმას. ისახსოვთ, ხო? რა თქმა უნდა, მესმის მათი მართლა მეც არ მესმის ხანდახან ჩემ ფოტოებს რო უყურებ ხოლმე ზოგიერთს, რატო გადავიღე ეს თქო, მეც მაქვს ჩემ თავთან კითხვა, რას ვფიქრობდი თქო, მაგრამ ეხლა რო რაღაც ჩემი თავი ვაბულინგო და ეს არაფერს არ ამიტომ ჯობია რომ წავიდე წინ. წინ იყურო. ცნობადობამ ნეგატივთან ერთად ბევრი დადებითი მოგიტანა და მეგობრებით შეგძინა ალბათ. ვინ იყვნენ მაშინ შენთვის აი ყველაზე ისეთი ადამიანები საყრდენი? მე სამ ცნობადი გავხდებოდი იქამდე ვინც მყავდა მეგობრები ისინი არიან. და კი ორი მეგობარი მყავს ახალი, რომელიც ძალიან შემთხვევით გავიცანი და ძალიან სტაბილური ადამიანი ვარ, იცით მე. მე მიყვარს რაღაც აი ერთ სალონში რომ დავდივარ 15 წელი, იქ დავდივარ კიდე. არ მიყვარს ახალი ხალხის ძალიან ახლოს შემოშვება ჩემს ცხოვრებაში. გამარჯობა როგორ ხარ, ასევე მეგობრები მყავს, ისევ ძველი, ისევ ჩემი ბავშვებს ერთად რომ მოვდივართ. მე დავითნე რომ ვიყავით ეკლესიაში ვკითხულობდი, ეს უმგალობელი იყო, იმ წლების მეგობრები ვართ და არ შემიძლია, ანუ ესე ყოველთვის დისტანციური ვარ, იცით, ახლოს არავის არ უშვებ, ძალიან ახლოს. მირჩევნია ისევ ცოტა ზომიერად ვიყო ყველასთან. ეგ თავს იცავ მაგითი თუ რაღაცა შიში მაინც გაქვს ალბათ. არ რაღაც ეს თვითონ გავხდი ასეთი. შეგნებულად კი არ ვაკეთებ რაღაცა, თვითონ გავხდი ასეთი. მაგრამ მე გამიმართლა. ერთგული ხალხი გარშემო ყავს. დაახლოებით 4 ადამიანი მყავს, ვინც ერთი გუნდი ვართ. რა თქმა უნდა, ეტაპობრივად ამ მუშაობაში გავიცანი ვისაჯისტი და მეგობრდი. არის რაღაცა მაგალითად ყოფილა ესეთი შემთხვევები, ხო, ჩემ კომპანიაში, რომ ერთი გუნდი უცებ უნდა გაგვეკეთებინა რაღაცა და რომ ხედავ, რომ აი ერთ დღეში ყველამ ერთად გავაკეთეთ და სულ გვერდში რომ იდგას ყველა და ძალიან ვაფასებ, იცი? მე ხანდახან არის ხოლმე სიტუაციები, რომ მქონია შინაგანად ყოფილი ცუდად, რაღაც დეპრესიული ფონი რა არის? მე როგორი დეპრესია მაქვს, უნდა ვიმუშაო. მაქსიმალურად უნდა ბევრი საქმე გავაკეთო. გადაერთო საქმეზე. ფილმებს ვუყურო, იმიტომ რომ ფილმები ძალიან მშველის. იმიტომ რომ სხვა სამყაროში ვარ, ანუ ეს აღარ მახსოვს ეს ჩემი აქა, ანუ ის 2-3 საათი, ანუ და ის დეპრესიის დრო არ მაქვს. რაღაც კარგი საინტერესო სერიალს უნდა ჩაუჭდე, ამ ფილმს უნდა ჩაუჭდე და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მეგობრებს, როგორ დაგიდგებიან გვერდში, როგორ და მე გამიმართლობა ღმერთს, რომ ძალიან კარგი მეგობრები მყავს, მართლა. იმედია თუ იმას გაწყენია ჩემო მეგობრებო, ბოდიში გიხდით. მაგრამ ვცდილობ რომ კარგი მეგობარი ვიყო მეც. მე არ ვიცი როგორ გამომდის ეს მათ უნდა შემაფასო. რას ეტყვი იმ ადამიანებს, ვინც ახლა ცხოვრების ისეთი ვირტუალ გზას გადის, როგორც შენ გაიარე? რამე სათქმელი გააქვს მათთვის? რას ეტყვი მთავარს, რას ურჩევ? იცი ხანდახან, როდესაც სირთულე არის, ჩვენ თავს ხანდახან მეუბნებთ, რომ აღარაფრის გაგრძელება არ გვინდა. არ არსებობს ალბათ ადამიანი, ვისაც ძალიან რთული ცხოვრება ქონია, რომ არ დამჯდარა და თავის აღარ გვინდა, აღარაფერი მორჩა. აზრს კარგავს და კი. უბრალოდ იმას ვიტყვი, რომ ამ ტკივილთან ისწავლონ ცხოვრება და იმუშაონ თავის თავზე. თავის გარდა ვერავინ ვერ დაეხმარება გარშემო თუ თავის თავში არ გადახარშა და სწორი მიზანი მოვა თავის საკუთარ ხო არავის იმედი არ უნდა გქონდეს რომ ვიღაცა სამსახურს დაგაწყებინებს ისე ვიღაცა რაღაცაში დაგეხმარება მაინც შენ როდესაც უკვე ფეხზე დადგები მე რა თქმა უნდა ყველა გამოჩნდება აბსოლუტურად გარშემო და ძალიან ბევრი ადამიანი მაგრამ აი მრთულ სიტუაციაში ხო მარტო შენ თავის იმედი უნდა გქონდეს. ჯობია პატარა ნაბიჯები დაიწყო. პირდაპირ დიდ ნაბიჯებს არ უნდა ელოდებოდნენ. ყველა სამწუხაროდ ასია. ყველას უნდა რომ უცებ ყველაფერი გაკეთდეს რა. და ასე არ არის. პატარ-პატარა ნაბიჯებით უფრო კარგ შედეგს აღწევს ადამიანი, ვიდრე უცებ რო რაღაც კარგი მოხდეს მათ ცხოვრებაში. უფრო გებულობს გემოს რა არის სირთულის და უფრო აფასებს იმ ყველაფერს მე რაც აქვს. მიღწეულსაც შენარჩუნება უნდა. კი. ამიტომ არის, როცა შენ წვალებით აკეთე პატარ-პატარა ნაბიჯებით და ანუ ყველაფერს ანუ ტრამბას იღებ, ბულინგს იღებ, დაცემას და ამ ყველაფერს გადაალახავ და იცი ეს ისტორია, მე უკვე შენარჩუნებაზე ის ანუ არ არის რთული შეინარჩუნო და როცა უცებ იღებ რაღაცას, იმის ფასი არ იცი. ასე რომ თავარი არის მოინდომონ და იმუშაონ თავის თავთან. სიყვარული როგორ მოვიდა შენ ცხოვრებაში? რა ასაკში? დაურეკე მეთქი დამეხმარე რომ ეს როლი რაღაცნაირად ჩემი გახდეს, მე გავხდა ეს გოგო. როგორ გაუნკლავდი? ვცდილობდი მისუნთქა. ჩემ გოგოს რომ ეძახიან, დახინებული ვკითხულობ ხოლმე ამ კომენტარებს, მათი გოგო ვარ და
გადაცემის პარტნიორია წყალინთის. იცხოვრე სრულყოფილად. სიყვარული როგორ მოვიდა შენ ცხოვრებაში? რა ასაკში? 29 წლის ასაკში. კი. მომიყვები შენ სიყვარულზე? იცი პირველი სიყვარული იყო. ხო. და ზოგადად ჩემი ქმრიდან გამომდინარე არ უყვარს მე რომ საუბრო პირადზე. არ უყვარს ფოტოების გადაღება, არ უყვარს ასე ვთქვათ და ყველანაირად ადრე მაინც ვიღებდი ხოლმე ფოტოებს, ვთხოვდი რომ ვიდეოს გადაიღო. აი თავიდან როდესაც მინდოდა რომ გაიცნო ხალხს რომ ეს არის ჩემი მეუღლე და რაღაც რატომაც არა. არ უნდა. ახლა აი დღეს უკვე მივეჩვე იმას რომ არ უნდა და არც ვაძალებ და არ ვსაუბრობ მასზე. შენს ესეთ პოპულარობას როგორ ეგუება? არ მინდა ამაზე საუბარი. ცდილობს არ ვიცი შეეგუოს ალბათ. ხო ძალიან რთულია სიყვარულს რაც შეეხება ძალიან შემთხვევით უცებ მივხვდი იმას რომ ეს იყო ის ადამიანი რომლის გვერდითაც მინდოდა მთელი ცხოვრება გამეტარებინა. ეს იყო ის ადამიანი რომელიც სიბერემდე ერთად ვიქნებოდი, თეთრკაბას ჩავიცმევდი და ასე შემდეგ. და რაღაცა ჩემი ხასიათის და ძალიან ძლიერი ზურგი ვიპოვე და ის კი რომ ეს სუსტი ადამიანია ვარ არა, მაგრამ ხალხს მაინც გვიყვარს ეს რუნავენ, რაღაცა ძლიერი ადამიანი ყავს გვერდით და მე მადლობას ვუხდი აკას ყოველი იმ დღისთვის, წუთისთვის, ყველაფრისთვის არაც მე მაჩუქა. წარმატებაში რამდენად დაგეხმარა? ამაზე შეიძლება ვისაუბროთ? ჩემი კი კომპანიის თავიდანვე ვთქვი რომ და ყოველთვის ვიტყვი რომ როდესაც მე თამოსკინი დავიწყე, მისი დახმარებით დავიწყე. ის დამეხმარა ძალიან დიდი როლი აქვს იმაში რომ ქარხანა ვნახეთ, ის რომ მე არც დეკლარაციის გაკეთება და არც საბაჟოს გაკეთება არ ვიცოდი საერთოდ, აი ძალიან და მე მადლობერი ვარ მისი. იმიტომ რომ დღეს რო თამოსკინი მაქვს და დამეხმარა, ეს არის მისი დამსახურება, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი. მაგრამ უკვე როდესაც მე მივხვდი იმას, რომ ჩვენ გვინდა უკვე სახის მოვლა და მინდა რომ ევროპაში წარმოვდებოდეს ჩემი ბრენდი, რა თქმა უნდა, იმას არ ვიცი, ახლა პოლონეთში ძალიან კარგი ქარხანა ყავს, მაგრამ სამი პროდუქტი იქ დავტოვე, დანარჩენი საფრანგეთში წარმოვდება და უკვე ყოველ პროდუქტზე ძირითადად მე ვმუშაობ, ან მე ვმუშაობ რა, მე ვარ ძალიან პრეტენზიული ადამიანი. მე თუ რაღაც არ მომწონს, ეს იქნება სტრუქტურა, რაღაც მაგალითად სუნი, შეწოვადობა, ან ბევრი დეტალია, რასაც მე ვაქცევ ყურადღებას და ყველაფერს შენ კი. მე ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია წარმატების გზაზე ახლობელი ადამიანის გვერდში დგომა? ძალიან. ოჯახის წევრისგან მხარდაჭერა. ძალიან მნიშვნელოვანია და როდესაც ხანდახან შეიძლება რომ ვინმე რაღაცნაირად არ დაგიჭიროს ან არ მოგცეს ეს мотиваცია. იცით რა არის მე გამიმართლა იმაში რომ ჩემი დედამთილიც აკას დედაც ჩემი ვისაც ბავშვებს უტოვებ ხო მე არ შემიძლია ადამიანზე არ ვილაპარაკო იმიტომ რომ ერთად საზღვარგარეთ ვარ და ბავშვები არიან მათთან მე მშვიდად გრძნობ თავს იმიტომ რომ ასწავლიან ზრუნავენ უყვართ აძინებენ და აი ეს ყველა ერთად შეკრებილი ჩემი ქმრიდან დაწყებული დამთავრებული ჩემი დედამთილით ძალიან დიდ мотиваციას მაძლევს რომ მე ვიმუშაო მაქსიმალურად ჩემ თავზე ყველანაირ ხელს გიწყობენ ხო კი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოდი შენ შვილებზე ვისაუბროთ შეიძლება? კი, სოფია და მაქსიმე, ხო? კი. რამ ხელები არიან მითხარი? 7 და 4. საოცრად კარგი ბავშვები არიან. ყველა დედა ამას იტყვის, რა თქმა უნდა, თავის საოცრად. მაგრამ მართლა, მიხარია ის, რომ სკოლაში, როდესაც მივედია დასრულდა ახლა წლის ბოლო, მასწავლებელმა მითხრა, კარგი აღზრდილი არისო და მეგობარია ჩემი და მე სხვანაირი მეთოდი მაქვს აღზრდის. მე არ ვაძალებ სწავლას. მე უბრალოდ ვეუბნევ იმას, რისთვის არის საჭირო. რომ ისწავლოს ისე ენა იქნება თუ ყველა საგანი. ვცდილობ რომ რაღაც მეგობრულები იყვნენ, კი ჩხუბობენ და ყველა ბავშვი ჩხუბობს ერთმანეთში, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ვცდილობ რომ მე არ მომიტანოთ ამბავი. თქვენ დაალაგეთ ურთიერთობა. ერთმანეთში გაერკვიეთ. და მინდა რომ ბედნიერები იყვნენ. ძალიან კარგი ბავშვები მყავს. მე მიყვარს ბავშვები და კიდე დიდი სიამოვნებით მეყოლება. ჯერ ამ ეტაპზე არ ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. თავარი პრინციპი შვილების აღზრდაში რა არის?
ხო, მთავარი, არ ვიცი, ეხლა ვსწავლობ მეც, იცით, ესე ვერ დავდგებით და ვერ ვიტყვით, რომ აი რაღაც ჩამოწერილი გქონდეს, რა ცხოვრებაში სხვანაირია ყველაფერი, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ პრინციპი ის არის, რომ ჩემი შვილები იყვნენ ბედნიერები. ანუ რაღაცნაირად შინაგანი ტრავმა რო გვაქვს ადამიანებს, ყველა ხა შენ შეიძლება კარგად გაიზარდე და ხო მე რაღაც ბავშვობის ის მაქვს, რომ დედობა მაქვს ძალიან პირველ ეტაპზე და აი შვილი, ოღონდ არც ისე არა. მე დამოუკიდებლობას ვაჩვევ. რომ თვითონ ბრძოლა უნდა იცოდნენ. მე რომ მასწავლებელმა მითხრა სოფიას მასწავლებელმა რაღაც რო არ გამოსდისოს, უცდილობს რომ გამოუვიდესო და ჩემი შვილია გულში ვფიქრობ, იმიტომ რომ მინდა ეს იცოდნენ, რომ არ არსებობს პრობლემა, უნდა თვითონ გადაალახონ. ანუ კი მე ყოველთვის ვიქნები მათ გვერდით, მაგრამ არის სიტუაციები ან რაღაც ბულინგი, რა ხო ის სკოლაში მაინც ხდება რაღაცები, რა თავისთავი უნდა გააძლიერონ, მე დარიგებას ვაძლევ, მაგრამ თვითონ და იმოქმედონ ამაში. და მინდა რომ ძლიერები თავის გადარჩენა იცოდნენ და იყვნენ სრულობიანები. ადამიანობა იცოდნენ, არავის ზემოდან არ უყურონ და არის ის პრინციპები, როგორი მინდა რომ კარგი ბავშვები გაიზარდონ, სრულობიანები და კარგები. და განათლება ყველა დედას გვინდა, რა თქმა უნდა, რომ გქონდეთ ბავშვებს. თვითკრიტიკული ხარ? მე ძალიან. ამის გარეშე ვერ ვარ მართლა, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაც ეხლა აქედანაც რო წავალ გადაცემიდან ვიტყვი რომ რაღაცა აი რომ ნერვიულობდი ალბათ რაღაც არ ვთქვი სწორედ ან რაღაც შემეშალა ყოველთვის ყველაფერში ვარ კრიტიკული მინდა რომ უფრო კარგად აი ეხლა ფილმში გადამიღეს პატარა როლი მქონდა იტალიაში იქნება პრემიერა ოქტომბერში ამ ფილმის და მქონდა ძალიან პატარა სიტყვიერი როლი რომელიც ინგლისურს ეხლა ვსწავლობ არ ვიცი და 2 თვეს მეცადინეობდი რომ ეს როლი მესწავლა ინგლისურად. და როდესაც მე ვითამაშე, წარმე მარტო ერთი უცხო ქვეყნიდან მე ვიყავი ერთადერთი, ხო? უკვე დავიწყეთ ჩემ თავზე მუშაობა ის რომ შეიძლება წინ ბევრი რაღაც მქონდეს. რა თქმა უნდა მე და მსახიობობა შორს ვიყავით ყოველთვის. მაგრამ თუ ესეთი ვარიანტი არის რომ შეიძლება კასტინგზე მიმიწვიონ, მე მინდა რომ ეს რაღაც მეტყველება რაც მიჭირს ხანდახან ანუ ნერვულობის ფონზე, აღალობის ფონზე ან სიტყვა ჩავყლაპო ან რაღაც ხო მეტყველებაზე დავდივარ. ეხლა კი, საკუთარ თავთან მუშაობ. კი, დავიწყე ხა თეატრალურ კურსებზე ჩავეწერე ეს ემოციის მართვა რო ვისწავლო, იმიტომ რომ მინდა რომ მე სადაც წავალ, ჩემი ქვეყანა იქნება, თუ ჩემი თავი იქნება, რო არ შევრცხვე. და მაქსიმალურად წარმატგინო ისე როგორც საჭირო არის. და მიხარია რომ რაღაც 30-14 წელს ხვდები ახლა, რომ აი ახალ ეტაპებს გავდივარ და მინდა რომ სულ სწავლობ და სულ რაღაცას კი, ეს ძალიან კარგი იქნება ბავშვობაში რომ გამეკეთებინა. ძალიან მიჭირს ახლა ინგლისურის სწავლაც, მართლა მიჭირს, მაგრამ მაინც არ ვნებდები და კასტინგზე როგორ მოხვდი? თამოსკენი იყო მილანის მოდის კვირეულის სპონსორი და მოწვეულები იყვნენ სტუმრები, ძალიან ბევრი და ერთ-ერთ რეჟისორმა რომელიც არის ამ ფილმის მთავარი რეჟისორი მოვეწონე. ხო იცი რომ ყველა სცენას არ გვეუბნებიან მსახიობებს. რასაც თქვა. მხოლოდ შენ რა გაქვს გასაკეთებელი ის სამსახიობი არ ვარ, ძალიან ისე მომივიდა რაღაცნაირად ქედმაღლურად. და მხოლოდ ის ვიცოდი მე რომ რაღაც იმ როლში ვიყავით მოტაცებული 6 და აი ძალიან ტრამული როლი მაქვს იქაც მართლა და მოვეწონი ამ როლისთვის არ ვიცი რა შეამჩნია იმ ადამიანმა ჩემ თავში ტრამული და როდესაც მე მითხრა რომ ამას მე შენ გიგზავნი სცენარს და ეს არის შენი ეპიზოდი და უნდა ეს მოამზადო და ვიდეო გადაიღო და გამოაგზავნო ანუ მაშინვე მაია სიხარულიძე ჩემი მეგობარი სცენარისტია დაურეკე მეთქი ანუ დამეხმარე რომ ეს როლი რაღაცნაირად ჩემი გახდეს მე გავხდა ეს გოგო რაღაც ესეთი განადგურებული ემოციები ცავსე როლში ხო მეტყვი რომ ასეთი შანსი ანუ რატომაც არა ვიფიქრე რატომაც არა ხო და როცა მითხრეს რომ დამტკიცებული ხარ პატარა როლში და 6 გოგო და 3 გოგოს ქონდა სიტყვა და მიხარი რომ ის ერთ-ერთი მე ვიყავი პატარა სიტყვა იყო თუ დიდი ხომ ქონდა სიტყვა და down speed 12.7 seconda set hurts bad. I just want to go. It'll be okay. You can still walk on it.
ძალიან ბედნიერი ვიყავი, ახალი გამოცდილება მივიღე. ძალიან რთული ყოფილა გადაღებები ფილმის, რაღაც ერთი სცენა შეიძლება მთელი დღე მოანდომონ. შორი, ახლო, გვერდით იყო და ძალიან საინტერესო იყო. ამიტომ მომეწონა ეს პროცესი და მინდა რომ რაღაც იქნებ, რა იცი რა ხდება. განვითარდი ამ სფეროშიც. ძალიან კარგი უნარია, როცა სულ რაღაცა ახალი გინდა და საკუთარ თავს თხოვ და გამბედაობა გაქვს, ხო? კი, იმიტომ რომ იქ რომ მე ვიყავი და ხმას რო არ ვიღებ და ინგლისური რო არ ვიცი კარგად, ეგონათ რომ ალბათ იმ სცენასაც ვერ ვითამაშებდი, არ ვიცი რა ეგონათ იქ და როდესაც დადგა ჩემი აი ის მომენტი, ჩემ თავს ვუთხარო, თამო, ეს არის შენი შანსი, რომ ამ ადამიანებს დაუმტკიცო, რომ არის შეგვიძლია არაფერი, მაგრამ და თან უნდა მეტირა და ძალიან ისეთი ბუნებრივი უნდა ყოფილიყო, რომ რაღაც რა ვიცი, ამით უბედურება მქონია ცხოვრებაში. ყველაფერი გაიხსენე, გამოგადგა ხო? გავიხსენე და რაღაცნაირად ბუნებრივი უნდა ყოფილიყო და არა ხელოვნური, ემოციები რაღაც უნდა ყოფილიყო ძალიან და იმედი მაქვს გავაკეთე ისე, როგორც საჭირო. ნახოთ. მოგიწონეს ყოველ შემთხვევაში. კი, ორ დუბლში გადავიღეთ, ასე რომ ორ დუბლში როდის იხილავს მაყურებელი? ოქტომბერში იქნება პრემიერა და არის რომის ფესტივალზე წარდგენილი ეს ფილმი. გადასარევი. და რა ანუ რომში იქნება პრემიერა. კი, და თამოსკინიც რა თქმა უნდა. თამოსკინი. კი. ძალიან მაგარი. ხო, მე სადაც ვარ, ყველგან თამოსკინს. ყველას ვაცნობ თამოსკინს, ასე. სადაც არ უნდა წავიდე. რაღაცა მიამაყება ქართული რო არის და მინდა რომ ყველამ გაიცნოს ჩვენ საქართველოში ღვინის გარდა და ჩურჩხელების გარდა რა თქმა უნდა შეგვიძლია რა თქმა უნდა როგორ რეაგირებ კრიტიკაზე როცა გაკრიტიკებენ იმ მომენტში შეიძლება ცოტათი პროტესტი მქონდეს მაგრამ რეალურად აუცილებელია კრიტიკა ითვალისწინე? კი, რაღაცებს კი. თქვენ წარმოედგინეთ, როდესაც კომენტარებში რაღაცას მიწერენ, ანუ საუბარი მეშლება. იმასაც ვითვალისწინებ და მე ბედნიერი ვარ, როდესაც ესეთ რაღაცებს მიკრიტიკებენ. არასწორ რაღაცას, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, რომ ეს ჩვენთვის, კი, ხანდახან არის ძალიან ზედმეტი რაღაცები, რა თქმა უნდა, როდესაც გული გტკივა თუ რაღაცას ეხება შენ შვილს ან კომპანიას, მაგრამ თუ პირადად ჩემ თავს ეხება, აქ უკვე ემოცია მაქვს გამორთული და უკვე ცივი გონებით ვიღებ ამ კრიტიკას. ზოგს ვიღებ, ზოგს არ ვიღებ. მივეჩვია ამასაც. თავარია ჩემ შვილს და ჩემ კომპანიას არ შეეხო. ყოფილა ესეთი დღეებიც გამეღვიძია და ესეთი ბულინგი ყოფილა, რომ მთელი საქართველო ვინმე თუ არსებობს სოციალურ ქსელში ყველა მე მაბულინგებდა და ცუდად ვიყავი, ისეთ ცუდად ვიყავი, საწოლიდან მე ვდგებოდი, მაგრამ ეგეც საჭიროა. ესე ჩემი შეცდომის გამო მოხდა, არ მინდა ამაზე საუბარი და რაღაც, ეს განვარცხო ეს თემა, მაგრამ როგორ გაუნკლავდი? ვცდილობდი მესუნთქა. რომ ვდგებოდი საწოლიდან, ვცდილობდი რომ თან ვიყავი ძალიან გადაღებებზე ვიყავი. გამოვტოვე დოლჩე გაბანას ჩვენება, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ გავიდოდი. და აი ჩემა კომპანია ჩემმა ბავშვებმა და ჩემმა გუნდმა, მე ყოველთვის ასე ვარ, ცუდად რო ვარ, სულ საქმეში ვარ გადართული, რომ მაქსიმალურად და დრო, იცით რა არის, დრო არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ხალხი ყოველთვის ყველაფერს ნახავს თავის თვალით. თავარია რომ დრო მივცეთ რა. ჩვენ შეცდომებს უშვებთ, მეც დავუშვი შეცდომა, არასწორი კომენტარი გავაკეთე ისეთ რაღაცაზე, როცა ხმა არ უნდა ამომეყო და მე არაფერ შუაში არ ვიყავი. ამიტომ ის მივიღე ის პასუხი, ალბათ რასაც ვიმსახურებდი იმ მომენტში. შეიძლება რაღაც ბევრი რაღაცა იყო დაუმსახურებლად და არ ზედმეტი იყო სხვების ხრი, მაგრამ არ აუშავს ვისწავლე და გამოვასწორებ, იმ ხრივ რომ აღარ გავიმეორებ ასეთ. სოციალურ ქსელში მხარდაჭერაც გქონდა. კი, მე იმას არ ვიცახი, რომ სულ ნეგატივი. ვინ არიან ის ადამიანები, ვინც მხარს გიჭერს სოციალურ ქსელში ყოველთვის? არ ვიცი, ესე როგორ გავყო. იცი რა, მე ვფიქრობ, რომ ის ადამიანები, ვინც შეიძლება ცუდი დაწერონ, ესენიც არიან, ვიღაცა რომ დაწერს, იმათ მხარი აუბან, რაღაც არ მგონია რომ შინაგანად ბოროტებიც იყვნენ. ვფიქრობ, რომ ძალიან დაჩაგრულები არიან ის ადამიანები და ცუდად გრძნობენ თავს. მათ რო კარგი ცხოვრება ქონდეთ და ბედნიერი ცხოვრება ქონდეთ. ბედნიერი ადამიანი სხვას არ ერჩის, ხო, ალბათ. ხო, არ ვარ მაგათ დაბოღმილი და რაღაც პირიქით. როცა იწყებდი თამოსკინს, წარმოებას როცა იწყებდი, ქონდა მოლოდინი რომ აი ესეთ საერთაშორისო პლატფორმაზე გახვიდოდი? არა. მიზანი ხო ალბათ იყო? მიზანი იყო, უბრალოდ მიზანი იყო რომ მქონოდა, მაგრამ მე მოხდა ისე რომ საქართველოში ყველაფერი მუშაობს რეკლამით. ინფლუენსერებით, ხო მართალი ვარ, ძირითადად ამ ეტაპზე. ყველგან, მაგრამ საქართველოში განსაკუთრებით.
მე არასდროს არ მithოვია ცნობილი, ანუ ადამიანებისთვის რომ გაჩუქებთ, აბა დამისთორეთ, ან რაღაც ყოველთვის მცხვენოდა, რომ ეს შემომეთავაზებინა მათთვის რა. და ძალიან ისე იყო, ანუ რა თამოსკინი, იყო ბულინგი, მოლში არ მარგმევინებდნენ ჩემს სტანს, იმიტომ რომ ანუ ის კი არა მათ სტანდარტებს არ ვაკმაყოფილებდი. იყო ესეთი გვერდში დგომა რომ 0 მქონდა მოლებიდან. მქონდა ესეთი დღეებიც გავიარე რომ რატო, მე რო ვიცი რომ ყველა სერტიფიკატი ყველაფერი რო გვაქვს კომპანიას და სოფლიო ევროპაში, ამერიკაში, კორეის ბაზარზე ყველგან რო შეგვიძლია შეტანა და საქართველოში ვერ ვდგავთ უბრალოდ რომ თქვენ მე მკითხეთ მაჩვენეთ, ანუ უკითხავთ რომ მაჩვენეთ ჩვენი რაღაცა რომ სერტიფიკატი უბრალოდ და კითხვაც არ დაუსვიათ რომ არა, უარი იყო. თუ რატო როგორ ფიქრობ, მიზეზი რა იყო? მიზეზი ის იყო რომ არ ვიცი არ ვიყავი პრემიუმ ხარისხის ბრენდად არ მთვლიდნენ. ამას გეუბნებთ, როდესაც დავაარსე თამოსკინი დაახლოებით 1 წელიწადში, როცა 4 პროდუქტი მქონდა. მაგრამ მე დავისახე ის მიზანი, რომ გავსულიყავი უცხოეთის ბაზარზე. იმიტომ რომ საქართველოში როცა სხვაგან ხარ, სხვა ქვეყანაში გაფასებენ. სხვა ქვეყანაში ხარ მიღებული ავტორიტეტი და მოსწონთ, მე საქართველოშიც იგებენ. ასე რომ ბედნიერი ვარ, რომ შემთხვევით მოეწონათ აი ასე. უბრალოდ ვაჩუქე, როგორც ეხლა შენ გაჩუქე, ასე ვაჩუქე ვენეციის ფესტივალზე, თამოსკინის პროდუქცია. ამ ეხლა ჩემი მენეჯერია ის ადამიანი და გაგიჟდა. იმიტომ რომ არ ვიცი, როცა მე ჩავალ მე მას ვალაპარაკებ, რატო გაგიჟდა, არ მინდა რაღაც ესე გამომივიდეს და მიხარია რომ ეს დაინახეს ჩემი კომპანიის სხვანაირი დამიფასდა მართლა. მადლობელი ვარ მათი რომ დაინახეს რაღაც სხივი ჩემშიც. რა გეგმებიც გვაქვს ჩვენ 1 წლის გეგმა შემოშავებული და მოდუნებას არ ვაპირებ ყოველ შემთხვევაში ახალი პროდუქციები მაქვს, კიდევ მაქვს ძალიან კარგი სიახლე, რასაც აგვისტოში ვეტყვი მაყურებელს და ძალიან მიყვარს ჩემი საქმე, გიჟდები. ეს უბრალოდ ფულის შემომტანი კომპანია არ არის, რომ მხოლოდ ბიზნესი იყოს, აქ ვარ ყველაფრით. მთელი ღამები ვათენებ ხოლმე, რომ სწავლობ ყველა სხვა უცხოურ ბრენდს, რაღაც ყიდულობ ყველაფერს, ვნახო დავტესტო რაშია, რა არის ცუდი, სუნი როგორი აქვს და ამას ძალიან დიდ დროს მოიცავს, რა თქმა უნდა. საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც უნდა იყოს საჭირო. თავის მოვლის დროს მხოლოდ საკუთარ პროდუქციას მოიხმარ? კი, რა თქმა უნდა, ყოველთვის. და მე სხვათა შორის თამოსკინამდე სახეს არ უვლიდი, მქონდა ძალიან ბევრი პიგმენტური ლაქები, გაუმშრალი კანი და უფრო ტანზე ვიყავი გადართული, იმიტომ იყო პირველი ჩემი სტრების საწინააღმდეგო კრემი. და რუტინა ისე შემიცვალა და აი იმიტომაც არის სლოგანი, რომ მართლა ყველაფერი შემიცვალა, რუჯზე უარი ვთქვი, სოლარიუმზე უარი ვთქვი და ძალიან რაღაცნაირად სხვანაირი გამხადა. რუჯი არ გიყვარს თუ კანს უფრთხილდე? გიშდებოდი. სოლარიუმში არც მე არ დავდივარ, მაგრამ მზეზე ყველა ზამთარში სოლარიუმი ზაფხულში მზეზე გიშდებოდი და ძალიან ბევრი პიგმენტური ლაქები გამიჩნდა და დამცავის მიუხედავად? კი, მაგრამ მე მაქვს ძალიან მაგარი პიგმენტური ლაქების საწინააღმდეგო კრემი მზისგან დამცავმა და მაგან ისე გამეძგრელა სახე რომ მენანება რომ გავიდე და რუჯი მივიღო. ის რომ უმაკიაჟოდ შემიძლია რომ ვიდეოები ჩავწერო, ის რომ ჩემ ფოტოგრაფს ვუთხრა რომ აღარ დავამუშაო ძალიან და რაღაც კანი ძალიან არ გადამიპრიალო. რა თქმა უნდა, ყველაფერი შეცვალა. რა არის საჭირო იმისთვის რომ საკუთარ თავთან ჰარმონიას მიაღწიო? ვერ მიაღწევ. ანუ მე ეს გზა არ მაქვს ჯერ რომ დასრულებული ვერ მივაღწიე ჩემ თავთან, ასე ვთქვათ, სულ რაღაც ბრძოლაში ვარ. რა გიშლის? ტვინი და გული. ანუ ებრძვიან ერთმანეთს. კი, ხო. ხან ერთი იგებს, ხან მეორე აგებს და ეს არ ვიცი. მე მიხარია იმ ადამიანების, ვისაც აქვს ის ემოცია და გონება ბრძოლაშია. კი. მე ემოციური ვარ, მაგრამ ჩემ თავს პირობა მე ვეცი, რომ ამ ემოციას დავძლებდი და უფრო ცივი გონებით ყოველთვის გადავწყვეტ რაღაცას. იმიტომ რომ ძალიან განვიცდი, ძალიან პატარა ბავშვებით ვარ, ყველაფერზე ვნერვიულობ, სერიალზე ესე შემიძლია ვიტირო, რომ სიცხე მომწეს, ანუ რომ მივხვდე, ძალიან ემოციური ვარ და მაგრამ ვფიქრობ, ხელა ასაკიც მაქვს, რომ ეს ემოციები უნდა მოვკლა. ეხლა ეს არის ერთი ჩემი მიზანი, რომ გავხდე რკინასავით და ეს ემოციები სადღაც დავტოვო. ის კი არა რომ რაღაც უხეში და ის არ შინაგანად არ დავისტრესო ჩემი თავი. ეს არის მნიშვნელოვანი. ისე ერთს გეტყვი, როცა ემოცია გაწვება, ჯობია იტირო, ვიდრე ეს შენში ჩამარხო. მაშინ შიგნიდან შეჭამ საკუთარ თავს. ხო, მაგრამ თავარია ეს ტირილი შენთვის იყოს და არ დაგინახოს სხვა. დაგინახოს. სირცხვილი არ არის ტირილი. ხო, არ არის ტირილი, მაგრამ მაინც აღარ მინდა დამინახო.
ცხოვრების რა ეტაპზე ხარ ახლა? ფიქრობ, რომ ყველა აი ამ სირთულის გავლა ღირდა აი ამ მიღწევების? ცხოვრების ძალიან ახალ, საინტერესო და ძალიან რთულ ეტაპზე ვარ რეალურად. ძალიან რთული გზა მელოდება. ჩემი თავის ახალი დაბადებით, ასე რომ ვთქვათ, რაღაც მხრივ ფიქრობ, რომ გაუმკლავდები. და ახალ სირთულეზეა ლაპარაკი. ახალ რაც არ მინდა ვთქვა, ძალიან რთული ახალი ეტაპი მაქვს ცხოვრებაში. მინდა რომ ეს ეტაპი იყოს მთლიანად გადართული ბავშვებთან და ჩემ კომპანიასთან და ეს ეტაპი გავიარო საქმით ცხოვრებაში. მაგრამ ალბათ საჭირო იყო ეგეთი რთული ეტაპები ჩვენ ცხოვრებაში. ანუ ახალი არ იქნება ჩემთვის ეს რაღაც ემოციურად რომ და საინტერესო ახალ თამას ვქნი. რასაც გისმენ ეს სირთულე და ეს სიძნელეების გადალახვა გაძლევს ზუსტად ძალას და მოტივაციას. ხო, თავიდანვე ჩემი ცხოვრება არ არსებულია სიმშვიდით. სულ რაღაც ბრძოლაში უნდა ვიყო. ერთი დასრულდება და მე ისეთი ახალი რაღაც მოხდება, რომ მე თვითონ მიგურს შემეთავი რატო ხო შეიძლება რაღაც მშვიდად ვიყო და აი ეს მშვიდად რო ყოფილიყავი და ყველაფერი მორთმეული ქონა და შეიძლება და ვერც მეგეღწია მართლა. შეიძლება. ამბობთ რომ ყოველი დაცემა შემდგომი სტარტისთვის გამოიყენეთ ცხოვრებაში ეს მარტივი არ არის. აი რა გაძლევს ძალას მაშინ როცა ეცემი. აი ახალი სტარტის ძალას რა გაძლევს? შვილები, ჩემი თანამშრომლები და ჩემი კომპანია მაძლევს, იმიტომ რომ მათთვის ვარ ძალიან მნიშვნელოვანი ძალა. და სულ მივდივარ სახლში თორებში რომ შემოგციცინებენ როგორა დედა, როგორი ემოციები აქვს. აი ეს არის ეხლა ამ ეტაპზე წარსულზე რო არ ვისაუბროთ, ხო? დღევანდელი ჩემი გადმოსახედიდან, რასაც მე ვაკეთებ, ეს არის რომ უდიდეს ძალას მაძლევენ ჩემი საყვარელი შვილები და ჩემი კომპანია და თან როდესაც წინ ძალიან საინტერესო პერიოდი მაქვს, მთელი ერთი წელი დაგეგმილი მაქვს და ახალი რაღაცეებით და ძალა უნდა მქონდეს ამისთვის განვახორციელო და ალბათ ვერც ვიოცნებებდი, იცი? ჩემ ცხოვრებაში მართლა ვერ ვიოცნებებდი და მადლობას ვუხდი მართლა იმ ადამიანებს უცხოეთ ვინც შემამჩნიეს. მართლა მადლობას ვუხდი ჩემ თავსაც, იმიტომ რომ მინდა რომ კარგი გავხდე უფრო სწავლის მხრივ, ენის მხრივ, განვითარების მხრივ და იმედები არ გაუცრო იმ ადამიანებს აი იქ რო არიან და რომ მელოდებიან. ეს არის მნიშვნელოვანი. არის შენ ცხოვრებაში ადამიანი, ვისაც არასოდეს არ მიუტოვები ხარ და ყოველთვის ყველა ეტაპზე გვერდზე გყავს? კი, ჩემი მეგობარი. რა თქმა უნდა. ერთი არა, რამოდენიმე. აი ეს 4 რო ახსენე. ეგ 4, კი, რაღაცა გუნდი შენ თვითონ როგორი მეგობარი ხარ? არ შემიძლია ამაზე ამის თქვა. იმედია კარგი. კიდე გეტირება? არ მეტირება, არა, საერთოდ. არ მეყვარს ჩემ თავზე ეს საუბარი. კარგი, შენ თავზე სალაპარაკოთ მოვედი. ხო, მაგრამ ეს ხო ამპარტამულად გამომივა, რომ მე ჩემ თავზე ვისაუბრო. რადგან ერთად ვართ, ალბათ ნორმალური მეგობარი ვართ, თორე ხო არ იქნებოდნენ ჩემს გვერდით. მართალი. ცხოვრება რა არის? ძალიან საინტერესო. მე ყოველთვის მინდოდა და დღემდე ასე ვარ, მინდა რომ ისინი ვიცხოვრო. საინტერესოდ ვიცხოვრო. აი, როდესაც დავბერდები, ბუხართან რო დავჯდები და ალბომს გადავშლი. რომ ესე ყოველი რაღაც ფოტო იყოს ისტორია. ჩემ შვილიშვილებს, შვილთა შვილებს თუ ვიცხოვრობ იქამდე, რომ რაღაც საინტერესო ცხოვრება გავაკეთე და რაღაც დავტოვე. უბრალოდ არ გაიარა ჩემო ცხოვრება ამ ყველაფრით, ხო? ეს არის ესეთი ცხოვრება მინდა მქონდეს, საინტერესო, მრავალფეროვანი, ძლიერი და არ ვიცი, რამეს თუ შევცვლი ამ ცხოვრებაში და ქალებისთვის, იმიტომ რომ საქართველოში სამწუხაროდ და არა მარტო საქართველოში ქალების სიძლიერეს ისე ვერაფასებენ ადამიანები, როგორც საჭიროა. და ქალები მაინც გონიათ ის, რომ სუსტები არიან. ხალხს ხანდახან პირიქით სიამოვნებს, რომ სუსტია და გვერდზე ძლიერი მამაკაცი ყავს. გააჩნია როგორ. მაგასაც ხომ მნიშვნელობა. შენ მოგიწია ყველაფრისთვის. ხო, ესეც არის. გააჩნია როგორ გაიზრდები ალბათ, ხო? ეგეც არის მნიშვნელოვანი. მაგრამ მაინც არის ის სტერეოტიპი, რომ ქალი უნდა არის სუსტი არსება. ალბათ ეს სტერეოტიპები ყოველთვის იყო და იმედია ჩვენ ქალები შევცვლით. ხო, რეალურად ქალი ძალიან ძლიერი. კი, ქალებს შეგვიძლია ბავშვი გავაჩინოთ, სამსახურში ვიყოთ, საჭმელი ვაკეთოთ, სახლი დავალაგოთ და კიდევ აი აქ ვიჯდეთ და ინტერვიუ ჩავწეროთ საინტერესო. აი წითელ ხალიჩაზე და კანის ფესტივალზე და ვენეციის ფესტივალზე და იმას მინდა მომიყვე. აი ეს არის კონკიას ისტორია. კი.
აი კიდე მაჟრიალებს ბედნიერებით. ძალიან მინახავდი ამ საიდუმლოს, სანამ არ გავიდოდი ხალიჩაზე, არავისთვის არ მithქვია და კიდე არ მეუბნები რაღაცებს მაყურებელს, სანამ არ გავალ და არ გავაკეთებ ამ ყველაფერს. ძალიან შემთხვევით მოხდა შარშან. ჩემი მეგობარი, რომელიც ცხოვრობს მილანში, ერთ-ერთ პროდიუსერს, ჩემზე საუბრობ, ეს არის საქართველოში ფოტომოდელი, თან აი სკინკი არიცა აქვს და მე მეკითხავს სპონსორობა ხო არ კიდე, მაგრამ მე არ მქონდა, ანუ ხელა ისე რომ მე ხა ყოფილიყავი, ხელა მასშტაბური იმის სპონსორი. და არ ვიცი, აჩვენა ჩემი გვერდი, ყველა Facebook, Instagram, TikTok ყველაფერი და მივიდა დასტური. ანუ ეს იმდენად ჩემს მოულოდნელი იყო, რომ სანამ არ გავედი, არ მჯეროდა. არა, მართლა არ მჯეროდა. ესე იყო ჩემთვის წარმოუდგენელი რაღაც იყო, თან ახალი, თან რაღაც ყველაფერზე ნერვიულობდი, როგორ გამევლოდ, ძალიან დიდი კაბა მეცვა, რაღაც ისე თან ისე უნდა გამევლო პირველად რო ვარ კი არა, ვითომ ყოველდღე აქ დავდივარ. თან მინდოდა რომ ჩემი ბრენდი წარმედგინა, იმიტომ რომ ეხა პირველი ნაბიჯები იყო და ყველა მომენტს მე ვიყენებ, ყველგან სადაც არ უნდა ვიყო, თამოსკეს ყოველს ვაცნობ. და აი იქიდან დაიწყო ზუსტად, იქ შემამჩნიეს, იქ ნახეს ჩემი პროდუქცია, იქიდან შემომთავაზეს ზუსტად ის რომ სპონსორი ყოფილიყავი მილანის მოდის კვირეულის, მერე ისე მოხდა რომ მოსაწვევი მომწეს ვერსაჩის ჩვენებაზე და აი რაღაც ეს ჯაჭვი მერე ისე მოხდა რომ მოუნდა ჩემთან თანამშრომლობა და დავდეთ ხანგრძლივი კონტრაქტი, მაშინ მოხდა რომ ეს რეჟისორი გავიცანი და კიდევ გვაქვს წინ ძალიან საინტერესო აგვისტო-სექტემბერი. რომელი ეტაპი უფრო საინტერესო, აი პროცესი, როცა ეძებს საკუთარ თავს თუ როცა უკვე პოულობ? პროცესი, მუშაობის პროცესი ძალიან საინტერესოა. ძალიან უფრო პოულობ და მე ჯერ არ მიპოვია კიდე, იმიტომ რომ კიდე ვარ ამ იმაში სფეროში. ეს პროცესი მიყვარს მე მუშაობის რაღაც ყველაფერში აბსოლუტურად. როგორც თამოსკინი, ასევე ჩემი თავის არის ერთი ჯაჭვი ვართ, ასე რომ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო მექნება. და შენი ტრანსფორმაციაც ალბათ სასიამოვნო ის არის პროცესი, როგორ ბევრ რაღაცას სწავლობ, ხალხს ვიცნობ, ის რომ მაგალითად მე როდესაც პირველ კურსს, ანუ გაცნობითი კურსს რო დავესწარი ამ თეატრალურის და სპექტაკლებზე რომ ისაუბრეს, მე არ დავდივარ თეატრში. მე არ დავდივარ. მადლობა. და მივხვდი რომ მე არასწორად მიცხოვრია. ავდექი და ბილეთები ვიყიდე, ეხლა რაღაც მინდა რომ აი რაღაცები მეც ახალი ვისწავლო, ხო? აი ეს ეტაპი რომ იმას რაც გამოტოვე. კი, რაც გამოტოვე, ხო? კი ბატონო. ეს შემცხვა. ნახეთ, შემცხვა ჩემი თავის, რომ რატო არ ვიცი. რატო არ ვიცი, ხო? თუ ფილმს უყურებ, ადი იყიდე ბილეთი და დაესწარი 2 საათი, ახალს რაღაცას ისწავლე და შემცხვა ჩემი თავის. მაგრამ არა უშავს. ძალიან კარგია რომ საკუთარ თავზე მუშაობ. ბევრი ჩასაფრებული ადამიანი გყავს, ცუდი გაგებით ჩასაფრებული. ძალიან ბევრი ადამიანები არიან, ვინც მაგალითად მებრძვიან. ეხლა კონკრეტულად მე კი ვიცი სახელი და გვარები, მაგრამ არ ვაპირებ თქმას, არც მაქვს უფლება, მაგრამ არა უშავს. ესე უნდა იყვნენ ალბათ, რომ შენ მოგეცეს ძალა. მე უბრალოდ ნახეთ, არავის არ ვეხები. მე ჩემი თავის განვითარებაზე ვარ. არის რა თქმა უნდა პროტესტი რატო? აი რა დავაშავე, ხო? რა გავაკეთე ასეთი, რას გადამეკიდეთ, მაცადეთ, რომ მე გავაკეთე ჩემი საქმე, მე ხო არავის არ გეხებით, რა თქმა უნდა, მაგრამ მირჩევნია რომ ჩემ გზას გავყვე. ეს ყოველთვის იქნება. შენი ცხოვრების მთავარი ამბავი რა არის მაინც? ჯერ არ მაქვს. ჯერ არა. ჯერ არ მაქვს. მოვადრო და თავარი წინ არის. თავარი წინ არის. ჯერ არ მაქვს. ვერ ვიტყვი რომ რაღაცა გავაკეთე ჯერ ისეთი, რომ თქვა დაუჭდე და ჩემ თავზე რაღაც ისეთი. არა, ჯერ არაფერი გამიკეთებია ისეთი. ეხლა საძირკველს ვასხავ, ასე რომ ვთქვათ. მე მადლობას ვუხდი ყველა ადამიანს, ვინც მე מחარებ. უცხოეთში რო ვალ განსაკუთრებით ვაფასებ საქართველოს მოსახლეობას, იმიტომ რომ ძალას გრძნობ, მიამაყება. შეიძლება პატარა ერი ვართ, მაგრამ ისეთ ვიცით, როგორც ბულინგი ვიცით, ასე ვიცით, გვერდში ამოდგომა, სიყვარული, მაგალითად რაღაც ვიდეოს რო დებს ხოლმე იტალიური გვერდი ჩემთან ერთად და რო ხედავ რომ ყველა ქართველები არიან კომენტარებში, იცი როგორ მაძლიერებს მოტივაციას მაძლევს რა, რაღაცნაირად მინდა რომ გული მათ არ დაუწყოიტო, მინდა რომ უფრო მეტი გავაკეთო მათთვის, რომ იამაყონ და მაბედნიერებს ყოველი მათი კომენტარი, ჩემ გოგოს რომ ეძახიან, აი ჩვენი გოგო, ასეთი ჩვენი ან ეს გახიმებული ვკითხულობ ხოლმე ამ კომენტარებს, მათი გოგო ვარ და ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ ემოციებისთვის და იმედი მაქვს რომ
ასე ვიქნები და სულ რა ვიცი, არ შეგარცხვენთ არსად, სადაც არ უნდა წავიდე და ყველგან მინდა რომ სადამდეც მაქვს უფლება ხოლმე რომ საქართველოს დროშა გამოვიტანო და ქართველი ვარ რომ იცოდნენ, იქამდე ბოლომდე ყოველთვის ვიქნები ნებისმიერ ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებას გისურვებ აი იმ ჩანაფიქრში, რასაც ჯერ არ აჟღერებ და ყველაფერში საერთოდ და წარმატებები თქვენ. საქართველოს სახელი გაგეტანოს საზღვრებს გარეთ და იმედი მაქვს. გეფრინოს ბედნიერებით. იმედი მაქვს. მე მაყურებელს მომავალ კვირამდე ვემშვიდობები. ჩემი სტუმარი იყო თამო ვაშალომიძე. დროებით.